დღევანდე ვიდეო შეხილავთ ყველაზე გიჟური მოტორბოლები ჰაერში ფრენავები აწევები დაწევები და მთელი ეგეთები ოპ ოპ ასევე გაერბინეთ დაიცი სახით ჩელენჯი ანუ ბროლს პარაშუტით გადახდი და ეცადე გაერჭო სხვა რუცი რა დავარქო მაგას და შირო მოკოტე და ყველაზე რთული მანქანებით ყველაზე რთული ტრასის გავლა კოტოპ ტორმუზით ჩავსრიალ აუცილებლად უნდა ყოლოთ ბოლომდე თუ მოგეწონათ ვიდეო არ დაგავწყი შენ უმაგრესი ლაიქის და თობა ახლა კიდე დავიწყეთ ოპა ის რა ადგილია ე ის რა ადგილია ე ოპა ხო რა გავივლი ხო პირდაპირ ხა ოი მე ის რა არის აქ როგორ უნდა გადავიდე ხო არ გადავ ვაფშე რა უნდა გავყიაროთ აუ მაგარი აქ რაღაცების უნდა ე ფრენა რო იციან რაღაცე გამბავიგინ აქ ფრენა უნდა იცოდი ფირი საწევა აქ საჭირო ხო რაღაცნაირად თუ დაფრინავენ ეგარი ოპა ხო ეგრე აუ კაცო მინდა გაფრინდე სახეიდა ოუ ბიჭო მიხთი ე სამი წელი ხო ყრე ოპ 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 ეგარი დამეციეთ ბიჭები წავედი მე ინ გავმანდათ გური შური ნუბი არსიბე წავედი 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 მაგარი მოტო გაქნობდა მაგით მე აბა რა ირჩიეთ მილიონიანი მოტოები და გიხარიეთ მილიონები რა ეი არა ძმა აქ როგორ მოკნე ფანტაზამაც გაია რა აუ აკრა თუ აი ამ აი ამ მოტოთი შანსი არ აქვს რა ფანტაზმოდი რაღაც შეიძლება გასტავ ჩა ამ უნდა მასალ ბიჭი ჩემი ის რა არის გაია რე ო ჩეთერო ბიჭო ჩეთეროთ უა ბიჭო გედი აუ აუ რა გადავა მაგერ გადავ რაღაცაა იმი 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 აუ ხა ბაი ხე გული გული სახი დიზებზებით ხა ხო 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 აქ მეორე პარკინგია ოპ რა ბიჭო ცოტა საავდიოდი ზე ხავდი ვარ გავედი მე ოპა ავედი ოპა აუ გავდი ვაში მაგერ მოტივე მიდი და ეშუ მიდი რანაირად ა ფეხით უნდა ვიაროთ ფეხის პარკურია აუ ხადა მანქანემ სატოგარი შევინებდა ბა ფერისტისა ბა ბიჭო ქემოთ რა ნეფარ ორი საწავია ჩიბიგე მეორე კრუზი მოსავდი აუ სადგავ აუ იდივარ ხუბა იმიდი ვიცი ო ხიმინი სალტოთი დავით მეორე ხუბა ოიდა იმიდი გამომივა რუსიკი დიპილია ჩემი кай გადახტა რობლოქსის ობის მაპას გავსე რობლოქსი მოპარე აუ სახი დავეჯა ა რაღაც იმ გარბენები არის ხო ჰოპ ერბინე ჩა ერბინე ეგარი ა ბიჭო შო ბოლოგზა აუ ოპა სადა ჩიქმაი ეგარი რა ხო არ მიკაიფება ის რუკა ის არის უსასრულო კიბებია დავაი აი ასე ის რა უბედურება აუ თავგახსო აშურსა არაში და გავია რაღაც სიგიჟე არის წინე დინმონო დაგვარტყას და გადავარდეთ რაღაცნაირად აუგიჟდები მე ხა მართლა ბიჭი შეულობთ გამოიარე პარაშუტს ხსნის რაღაცა ძალიან აკი აკი ცი რა არის მიდი ხარ დინმონო დაგვარტყას და ისე გადახდე აუ რა წელი ბიჭო მაისა ერთი გამომივიდი კიდე თუ გამომივიდა რაღა მოკეთე რა ეს გამოიარე ზერო აუ თქვენ სათავე შეგდურება ა პოიდა პროსტო ნერბინო ე გადახტომას ვაფშე არ უნდა დაეჭირო ეხა დავამუღამე მაიცა მოდივარ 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 ისე დებილობაში ვიკა პოსტო ირბინი არ გადახტე პოსტო ირბინი წინ ასაკეთებს ბიჭო დაიჯახე მე მე სუფრებს ამტრევე აქ უკვე რაღაც უფრო ჩურჩული ფოტო გავიარე გავიარე ამელოდე შეგეში არ დამელოდე გავეთავ დიორ ო პოსტნა გაიარე მინა მოკარი პარკი აუ როგორ დამიწიეთ ე რატო გელოდებოდი მინა ჩერდებოდი გიყურებდი გინიში მე შეტერი ხარც აუ რატო გელოდები ხა ნაუჩიე დალაიკი 100% დალაიკი ყველანი ამდენი ლაიკი 3000 ლაიკი მინიმუმ 3000 ბიჭო სადღაც მოხდი არ ვიცი რა ხდება მე და ფანტაზია ერთად მივდივართ ე ტიპი თქვენ ცალკე სამაგზე ხართ რაღაც ისოკეთი ეს რა ხომალდებია ე აუ ხომალთან ხარ უკვე ხარ და ოფ აქ მოხსულ ხარ ე რანაირად მოხდით ისე მარი მე ყუძევაზი ვარ ერთი ერთი საქცევაზე ახლა გავა მაგალ როგორ ნავიდეთ ე მაგას უნდა ადგე ოპა პირველი ზე ვარ ფანტაზია სადა ა ისე მეკეთე ასასულელია აუ ისე მეკეთია. ძიო დავა. აუ ვერ მესწავლებინა, ზახი დინეს შევა.
არა ბიჭო ან ან ოპა ოპა მაგარი რაღაცაა ხოპ მოუზოზინე შენ აჰაკე ახინემ ჩაიბი მოვიგე რაღა აკეთე გახვიდი ა ვсё მოვიგე მეთქი მოყოდი ვсё არ ჩამეთვალა ბუშინ კიდია უცნიმედა შეკარობთა ძალით ცნებითში არა ფანტაზარკნა ფანტაზარკნა რაიცა სადა არა ფანტაზარ ჩავარდა ჩავარდა ოი ვისო ხიდა ოთხიჩი ჩავარდი ჩი ჩავარდი ჩი მიკაი დავაი თმო დავაი დავაი მიდი ნუ შენი გუჯერა დავაი ე ნახერა ნუბი უჯ შენ არ დამიკარი ოპა всё პიცა პილიარი პიცა პილიარი დავაი ტირები ფანტას ნე ფანტას ნე დავაი ნუ მიდი ჩახტი პიტა ჩახტი უკან მოდი მოდი ფანტას მოდი ფანტას მოდი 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 ბიჭო ფინიშ ოპა აუ ეხლა შენ გახსნა გზაში გზაში რომ მოკოტე ეხლა რომ წავალგო უიმი მოკოდი ბიჭო გავი და ფანტასა მოიო გავი და კარი მე ნახანდა გავი და კარი და სწორი მოხმობთ დიდი ხარი თულესი ასასვლელი ნახიდე ინოსი მისრიელეს ხუპ ოპა ხორხედა აკი გავი თქვენ კი ამან დავა ესე იგი დიდი გამიკეთებია ოპ всё პირველი ვიქნები ვიც ჩეკპოინტს აიღებს ოი მე ჩეკპოინტზე მივედი აუ მეთქი დავიჭახები მეთქი დავიჭახები საყიდას აუ კაი ჩემს უკან რა ვიხართ თავის მომ შემილევიარო საყიდი პრობლემა აი შარა აუ ესა რიღაცაო პროპელერი შეთერია ჩემი ოპ წავიდა ხახო აქ არ ნაშევსდეთ ვაუ მე ამას რომ დაიჭიგე ხარ. შო. შო ვიჩეკ პუნქი ავიღე. იზილა. აუ რა ცუდი რაღაც დასჩებია. იმ ჩასისინდე. ქოტობ. ტორმუზით ჩავსრიალდი. აი მე სადამ დემოვედი. სახით არ გაკითხო, არ გაკითხო. ოი მე ხორკატა, უფიმენა გვერდი ჩამიარა. აბა რაღაცა გადასახტომთან ორი. ოი მე ხარ ჩავარ. გადახტი. ე, ჩეკპოინტი ნახე. აქეთან რო გადავდი. აი, ვისაც ჩავარდი. ხო არ გადავობ. ჩეკპოინტი ძირს არის? იმენა დაბლაგდია. აუ, აქეთან ვერ მივალ. მიდი, მიდი. არა, მიდი. ხო ყურეთ პიტა პელიზიზე. ჯეტერული სათამაშო მაფებია, წერტი ბიჭო, თუ იგი ბურღა. ჯეტერული მაპი. არა! არა, ფიქრობ, მანქანა ქნა მიჭახტი? როცა წყალზე ეცადია ჩახვიდი რა, თორე ეგრე. აუ, გონი წყალზე ჩავდივა. თუ არა. დააკონტროლე რა, როგორც იმას აკონტროლებ რა, ქვია მაგას. თვით პრინავს. უი, მე დავასკდი ჩემი კაი მიწეს. ხიდა როგორც ყოველ შეთერული ზებდების. ყველაზე რთული. სულ ეს იყო. იმედი მაქვს მოგეწონა ვიდეო, თუ მოგეწონა ლაიქების დატოვება არ დაგაუწყეს, გამოიწერე არხი რა გამოგცი შემდეგი ვიდეოები. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის. Video morcha da gamovitsere afi da laike video morcha bam bam la la ba ho